სელფებს ყაზბეგში გადავიღებ. Ამბობს ქართული ოცნების დეპუტატი ალუდა ღუდუშაური, რომელიც შეერთებულ შტატებში ხშირად მოგზაურობს და სოციალურ ქსელში ფოტოებსაც აზიარებს. Როგორც ჩანს, ის უკვე ემზადება რეალობისთვის, რომ ამერიკაში გამგზავრებას ვეღარ შეძლებს, თუმცა ისიც და ოცნების სხვა წევრებიც საჯაროდ ამტკიცებენ, რომ სანქციების არ ეშინიათ. სახელმწიფო მდივნის მიერ დაწესებული სამოგზაურო შეზღუდვების შემდეგ მართველი პარტიის წარმომადგენლები რუსული კანონის მიღების გადაწყვეტილების შეცვლას არაპირებენ. ამტკიცებენ, რომ ქვეყნის სუვერენიტეტს იცავენ და ქვეყნის კეთილდღეობისთვის ყველაფრის ატანა შეუძლიათ. სალომე ლაბაძე ცდილობს ქართული ოცნების დეპუტატების ჩაწერას, რომლებიც საკუთარი ნებით დღეს ჟურნალისტებთან არ გამოჩენილან, კომენტარებს ტრიბუნასთან მხოლოდ ხალხის ძალის წარმომადგენლები აკეთებენ. დაგაბირეთ თუ არა სანქციების უკვე ენტონი ბლინკენის მიერ დაანონსება, მაინც ვეკითხებით ამას ქართული ოცნების იმ ლიდერებს, რომლებსაც შეიძლება ითქვას, რომ დასაკარგი ყველაზე მეტი აქვთ, ანუ მათ, ვინც ხშირად მოგზაურობენ შეერთებულ შტატებში, ან რომელთა შვილებიც არიან შეერთებული შტატების მოქალაქეები. სწორედ ასეთია ალუდა ღუდუშაური, რომელიც ენტონი ბლინკენს ქართული ოცნების სანქცირების საქმეში წარმატებას უსურვებს, თავად კი, როგორც ამტკიცებს, ძალიან მაგარ ხასიათზეა. შეიძლება ითქვას, რომ მართველი პარტიის წარმომადგენლები დღეს მთავარ გზავნილად გვაწვდიან იმას, რომ მათ არ ეშინიათ სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან სანქციების დაწესების და თუ მაინც შეერთებული შტატები მიიღებს გადაწყვეტილებას სავიზო შეზღუდვა დაუწესოს ოცნების ლიდერებს. ასეთ შემთხვევაშიც კი მართველი პარტია უარს არ იტყვის სუვერენიტეტის დაცვის იდეაზე. ქართული ოცნების ზოგიერთი წარმომადგენელი და მაგალითად პატაკუჟინაძე დღეს უფრო შორსაც წავიდა და გვითხრა, რომ შეერთებული შტატები კარგავს გავლენას მსოფლიო პოლიტიკაზე, რომელსაც აღარ ემორჩილებიან ძლიერი ეკონომიკის სახელმწიფოები და სწორედ ეს არის მიზეზი, რის გამოც შტატების მხრიდან სანქციების სამიზნე გახდა უკვე ბიძინა ივანიშვილი და მისი პარტია ქართული ოცნება. ჩვენ დღეს ასევე ვესაუბრეთ ავთანდილ ენუქიძესაც, რომელიც მართალია არ წარმოადგენს ოლიგარქის პარტიას, თუმცა ის წარმოადგენს პოლიტიკურ ჯგუფს, რომელიც მიჩნეულია სწორედ ქართული ოცნების სატელიტად პარლამენტში, მანაც მხარი დაუჭირა რუსულ კანონს და როგორც გვეუბნება, ამ გადაწყვეტილების შეცვლას არაპირებს, არც იმის მიუხედავად, რომ სანქციების ანონს უკვე პირდაპირ სახელმწიფო მდივნისგან ენტონი ბლინკენისგან ისმის. ძალიან მაგარი. ეს უნდა იცოდე მოქცევის პარლამენტში. თქვენ ხო და თუ ვაქვს სურვილი რომ მოქცევია, მაშინ მოხდეთ. და მნიშვნელოვანი თემაა და ბატონო, საჩუქრო. ნუ მიდგები. ბატონო, ხარი. ამ გადაგრი. ვიდრე ჩინო მიდგები. მაშინ. და ჩემზე დამოკიდებული. საერთოდ არ მინდა რომ მოკი კომენტარი. ქვენ ხართ იმ კანონის მხარდაჭერი, რომელიც ამას მოიტანს შედეგად. ეს გესმით მაშინ გადამდგები ყველა ვინც კი არსებობს პარტნიორებს შორის. გაზე უნდა დავიხიო შვილო უკან ამისდენით რა. რომელი კანონის? აი ამ კანონის, რომელიც იძახის, რომ აქ რაც შემოა საქართველოსში ჩანდეს, რაც იხარჯება? ვენეციის კომისიაში მონაწილეობდა სააკაშვილის ადვოკატი, შემოკარგო. ეხლა მე არ მინდა კიდე სხვა რაღაცა გითხრათ, იმიტომ რომ არ მინდა დავკარგოთ სულ ბოლომდე კონტაქტი ევროკავშირთან. თორე ისეთი რაღაცების მოყოლა შემილია ევროპარლამენტზე, ისეთი რაღაცების, რომელიც აქ არ არის საჭირო გავიდეს. რა პოლიტიკურ კარიერას, აფერ პოლიტიკურ კარიერას არ ვაპირებ. აბა რა, კაცო. სულ არ მოსულიყავი ნეტა, რასაც აქ უყურებენ თმეს, ლანძღავენ, აგინებენ და ეს გაგაჩერებენ და მოდი აქეთ ახლა გამიშვა, ცოტა ხნის მერე თქვი აქეთ და ვალდებულება მაქვს თურმე ამ პატარა გოგო მატერიალოს როგორც ვთქვი. სანამ მე იქ არ წავიდე, შულს უყველა კარგად იყავით. არ ვაპირებ. აბა საწახოს, მაგრამ სამ. ცუდათა ვარ აქა. რა სამოგზაურო ვარ ჩემ. შულს შენ ხელა რო იყავი, მაშინ მეუბნებოდნენ რომ ლეინი ყველაზე კაი კაციაო და მთავარი პარტნიორიაო და მე აი მაგბზანელების გულისთვის გავანებეთ რუსეთთან. ინტონი ბრიკენ ლენი არა, მე ხეში შედარება, რა თქმა უნდა, ეხა ამის ესე შედარება უბრალოდ უნამუშობა იქნება. საქმე იმაშია, რომ ამერიკა აქვს კანონი და ჩვენ გვეუბნება, რომ თუ იგივე კანონს მიიღებ და გასანქცირებს. უფრო სუსტია, უფრო სუსტი. არ გვექვს ამერიკას აქ ინტერესი თავისი
Moscow's დიდი მტრები ჩინეთის და რუსეთის მხრივ და მისთვის მთავარი ინტერესი ახლა მის გარშემო შექმნა ცეცხლის კალი. ამერიკა როგორც ლიდერი, რომელსაც 5 წლის წინ ვერავინ ვერაფერს ვერ გაუბედავდა, დღეს აი საერთოდ აღარ უჯერებს რუსეთი, ჩინეთი მეორე ეკონომიკა არის, ირანი. არა, ჩვენ დაჯერებული არ ვართ, ჩვენ ვიყავთ ჩვენ კანონებს იქით დაროჭით არავის. და ნახევრად უჯერებენ, თითქმის აღარ უჯერებენ, მათი მოკავშირეები თურქეთი, თელი მუსლიმანური სამყარო რამოდენიმე მილიარდია. მინდა რომ ჩემ ქვეყანაში ამოტრიალება არ მოხდეს, სამხედრო გადატრიალება, რომ მოვიდეს ისეთი მთავრობა, რომელიც ჩაერთვება რაც ხდება უკრაინაში. მორჩა რა, მეტი რა გითხრათ? კიდე რა გითხრათ? არის ამ კანონის მიზანი ამას ამბობს. დეკლარაციის მნიშვნელობა არის, რომ დავინახოთ, ვინ აწყობს საგარეულობას. ვიცად იმისთვის, რომ სტრატეგიული პარტნიორობა შეწყდეს საქართველოსა და ამერიკას შორის. საქართველოს მოქალაქეებს რაც გვეუბნებით ამ საფრთხეს. არაფერი არ შეწყდება. ეს კანონი იქნება მიღებული და როცა გადაევლის ეს დაძაბულობა, ომები და ყველაფერი, სამწუხაროდ უმძიმესი მდგომარეობა არის ჩვენ მეგობარ უკრაინაში. მე გაოცებული ვარ, მაგნარი ვაშკაცი ხალხი არ მინახია, მაგრამ გაწირულები არის. არანერი სანქციის არ გვეშინია, ისე ვიმეორებ. ერთ ხარეს დგას საქართველოს ბედი, ჩავერთვებით ომში და გადავრჩებით როგორც სახელმწიფო თუ არა და მეორე ხარეს რაღაც გაუგებარი მუქარები, რომელსაც არავის არ ეშინია, ნამდვილად არ გვეშინია. საქართველოს სუვერენიტეტი იქნება დაცული სანქციების მიუხედავად. არის სანქციებისთვის ბატონო. ხარციანად მარცხელი გუნდი რომ ეს სანქციები დადასტეს. ბატონო, რატომ არ გასწოთ? მზად ხართ რომ თქვენს ოჯახის წევრებსაც დაუწესდეთ სანქციები? ოცნების ლიდერების ნაწილმა კი ენტონი ბლინკენს არა პარლამენტიდან, არამედ პასუხი საკუთარი სახლებიდან შეუთვალა. ასეთია მაგალითად მამუკა მდინარაძე, რომელმაც სოციალურ ქსელში ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა და თქვა, რომ შეერთებულმა შტატებმა ქართველი ხალხი კარგად ვერ გაიცნო, რომ ვიზაზე უარი არაფერს ნიშნავს მართველი პარტიისთვის დამოუკიდებლობის დაცვის მიზანთან შედარებით და რომ ამ მიზნით სიკვდილზეც კი წასულან ქართველები, როგორც ამას მამუკა მდინარაძე აღნიშნავს. გააქტიურდნენ ოცნების ის წარმომადგენლებიც, რომლებიც შესაძლოა მაყურებელმა ვთქვათ გაიხსენოს, რადგან ისინი როგორც წესი არ აქტიურობენ და არ გამახსოვრებენ თავს თავიანთი საკანონმდებლო მუშაობით ან სატელევიზიო კომენტარებით. ასეთია მაგალითად ქეთი ჩარკვიანი, რომელმაც დაწერა, რომ ნებისმიერ სანქციას ახლა ჯილდოს ფასი აქვს. გრძელდება შანტაჟის და მუქარის პოლიტიკა იმისთვის, რომ საქართველოს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე დამოუკიდებელი გადაწყვეტილებები არ მიიღოს. დახარჯული ასეულობით მილიონის მიუხედავადაც კი აგენტურა იმდენად უსუსურია, რომ მხოლოდ გარე აქტორების მოქმედების იმედზე რჩება და ხარობს. უპრეცედენტო და ამავდროულად კომიკურია ხალხის მიერ არჩეულ დეპუტატს თავისი შეხედულების ამებრ კანონის მიღებისთვის სანქციას უწესებდე. ოჯახის წევრებზე პასუხისგებლობის გადანაწილებაზე საბჭოთა კავშირმაც კი უარი თქვა მის დაშლამდე რამდენიმე ათეული წლით ადრე. ქვეყნის დამოუკიდებლობა არანაირ ვიზაზე არ იყიდება. ამისთვის ვიზაზე უარი კი არა, სიკვდილზე წავსულ ვართ ქართველები, რომლებიც როგორც ჩანს ვერა და ვერ გაგვიცნეს. ქართველები, რომლებიც არასდროს დავთმობთ საკუთარ მამულს, ენას, სარწმუნოებას, ტრადიციებს, ღირსებას, სამართლიანობას და ასე გავხდებით ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრები. საბოლოო ჯამში ყველას მოუწევს ელაპარაკოს ქართველ ხალხს და მის მიერ არჩეულ და არა გარედან დანიშნულ ხელისუფლებას. საქართველო ამას შეძლებს. მოკლედ, თუ კი საკითხი ასე დგას, ქვეყნის ინტერესების დათმობა ან სანქციები, პასუხი ერთმნიშვნელოვანია. ვამაყობ, რომ ვემსახურები ჩემს ქვეყანას. გამჭვირვალობის კანონი დემოკრატიას ვუთხრით ძირს თუ სუვერენიტეტს ვამყარებთ, ამას ქართველი ხალხი გადაწყვეტს 26 ოქტომბრის არჩევნებზე და არა რომელიმე სხვა ქვეყნის წარმომადგენელი. შეხსენებისთვის, ყველა კვლევის მიხედვით ქართულ ოცნებას საზოგადოების დიდი უმრავლესობის მხარდაჭერა აქვს, რომელიც მზარდია საქართველოს და ქართველების სამსახურში ყოფნისთვის მიღებულ ნებისმიერ სანქციას ჯილდოს ფასი აქვს. ეხლა როგორც მოისმინეთ, ოცნების ლიდერები გვარწმუნებენ, რომ მათ შეერთებული შტატების მხრიდან ვიზაზე უარი არ აშინებთ და არ უბიძგებთ უკან დახევისკენ, თუმცა სავარაუდოა, რომ არც შეერთებული შტატები დასჯერდება მხოლოდ სავიზო შეზღუდვის დაწესებას, რომ ეს მხოლოდ პირველი ეტაპია სანქციების, ხოლო მომდევნო ეტაპზე ჩვენ სავარაუდოდ ვნახავთ მართველი პარტიის ლიდერების მიმართ უკვე ფინანსური შეზღუდვების დაწესებასაც, თუმცა ვიდრე ეს მოხდება, მართველი პარტიის ყველა წარმომადგენელი, ვისთან საუბრის შესაძლებლობაც მოგვეცა დღეს პარლამენტში და ვინც აზრს გამოხატავს სოციალურ
ქსელით ამტკიცებს, რომ არაპირებს გადაწყვეტილების შეცვლას იმის მიუხედავად, თუ რა ზომებს მიიღებს შეერთებული შტატები და უკვე მომდევნო კვირის დასაწყისშივე გეგმავს დაძლიოს პრეზიდენტის ვეტო და საბოლოოდ კიდევ ერთხელ დაუჭიროს მხარი რუსული კანონის ამოქმედებას.